57 ფესტივალი, 23 სპექტაკლი, 26 გამოცემა. ეს 2018 წლის პროექტებია, რომელიც თბილისის მერიის დაფინანსებით განხორციელდა. 2018 წელს პროექტები სამი მიმართულებით დაფინანსდა. კულტურის ღონისძიებების შემოქმედებითი თბილისი და ინკლუზიური ხელოვნების ხელშეწყობა. დღეს კი თბილისის მერია კულტურის მიმართულებით განხორციელებული აქტივობების ანგარიში და სამომავლო გეგმები წარადგინა. პრეზენტაციაზე წარმოდგენილი იყო მერიის კულტურის განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის დაკვეთით ჩატარებული კვლევა, რომელშიც მონაწილეობდა კულტურის სფეროში მოღვაწე 52 პირი და თბილისის 1680 მცხოვრები. შეიძლება ითქვას, რომ თუ კი რამე პროექტი ხორციელდება ამ მიმართულებით, ყველგან ვიყავით შესულები და იყო მხარდაჭერა და თანადგომა ჩვენი მხრიდან და ასევე წარმოადგენთ ახალი საინტერესო პლატფორმები, სადაც ამ ადამიანებს, ვინც კულტურის სფეროში მოღვაწეობს, შოუ ბიზნესი ხა არ დავშლი ამ თემას, ეკნებათ შესაძლებლობა, რომ თავიანთი ნიჭი, თავიანთი ხედვები, თავიანთი იდეები იყოს განხორციელებადი. მეტი პოზიტივი ჭირდება დღეს დედაქალაქს. ერთია ის პროექტები, ინფრასტრუქტურა, ის პრობლემური საკითხები, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ და ვახორციელებთ, რის პასუხისგებლობას ვიღებთ. ასევე დღეს წარმოდგენილ საზოგადოებას ვთხოვე მხარდაჭერა, თანადგომა, რომ მათი, ასე ვთქვათ, ის გამოცდილება, შემოქმედება მიტანილი იყოს საზოგადოებამდე ჩვენი მხარდაჭერით. დღეს კულტურის საქალაქო სამსახურისთვის და ჩემთვის ძალიან საპასუხისმგებლო დღე იყო. ჩავაბარეთ საზოგადოებას ერთი წლის ანგარიში და მიხარია, რომ საკმაოდ კარგად მიიღეს ხელოვანებმა, არტისტებმა, კულტურის მოღვაწეებმა, ასე ვთქვათ, იმ ადამიანებმა, რომლებიც ამ დარგში, ამ სფეროში მუშაობენ, ის ცვლილებები, ის სიახლეები, რომელიც ჩვენ წარმოვადგენთ, ინფრასტრუქტურული და მოყოლებული წეში ცვლილებები ლებებით დამთავრებული ჩვენ ქონდა ყველაფერზე საუბარი. მინდა გითხრათ, ოდი აღწესი ცვლილებები შედის. პრეზენტაციაზე ცნობილი გახდა, რომ 2019 წელს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის სრული რეაბილიტაცია იგეგმება, რომელიც 2021 წელს დასრულდება. ასევე დაგეგმელია თბილისის ისტორიული ცენტრის მტკვრის ჭალის გადაქცევა თანამედროვე ხელოვნების ახალ პლატფორმად. ინოვაციური პროექტის, public art-ის და არქიტექტურული ინსტალაცია სიზმრის განხორციელება. თბილისის მერიის ინიციატივით კი წელიწადში ორჯერ გამოცხადდება კონკურსი შემოქმედებითი თბილისი, რომლის საკონკურსო მიმართულებებია საგამომცემლო საქმიანობა, დიზაინი, აუდიოვიზუალური ხელოვნების ხელშეწყობა, ვიზუალური ხელოვნება, ფოტოგრაფია, თანამედროვე ხელოვნების სხვადასხვა ინსტალაციები, მხატვრობა და ქუჩის მხატვრობა. აქვე გეტყვით, რომ პრეზენტაციას კულტურის სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ძალიან საინტერესო პრეზენტაცია იყო. ძალიან ბევრ პროექტში კულტურის სამინისტროს ჩართულია და ერთობლივად გვაქვს შესრულებული ეს მთელი პროგრამა და ძალიან მომეწონა სიახლეებიც, რაც აი გარე აფიშების მოწესრიგებას ეხება, იგივე ქუჩის არცსაც. ძალიან სასიამოვნო იყო, რომ დღეს აქ შეკრებილია ის ხალხი, რომელიც მართლა რაღაცას აკეთებს ამ მიმართულებით და ეს წლიდან წლამდე გრძელდება და ვიმედოვნებ, რომ ეს ახალი პრეზენტაცია, საერთოდ ახალი მიდგომები უფრო მეტად წააგდება ზოგადად კულტურული სფეროს განვითარებას. თბილისის მოდის კვირეულს რაც შეხება კონკრეტულად, სახელი თბილისის მოდის კვირეულია, უშუალოდ ასოცირდება ჩვენ ქალაქთან, აქედან გამომდინარე მერია და თბილისის მოდის კვირეული ძალიან კარგად თანამშრომლობთ, უკვე ძალიან დიდი ხანია და რისთვისაც დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მერს და ვიმედოვნებ, რომ კვლავ გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა, რადგან სწორედ ესეთი პროექტები სახელს უთქვავს ჩვენს ქალაქს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ხდება მუსიკალური სკოლა და სახელოვნებო სასწავლებლების მხრივ, ვინაიდან იქ უკვე ხორციელდება, განხორციელდა და გეგმაშიც არის სარეაბილიტაციო სამუშაოები და ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის და ჩვენი ქვეყნის კულტურული საზოგადოების მომავლისათვის. Ну, გარდა ამისა, ძალიან მომწონს პროექტი თბილისის ცისქვეშ, რომლის საწყის ეტაპზე მის ფუძეში ჩვენი ორკესტრიც იყო ჩართული და ვაპირებთ გავაგრძელოთ მერიასთან ინტენსიური თანამშრომლობა. ბოლოს კი შეგახსენებთ, რომ დღეს თბილისის მერია კულტურის მიმართულებით განხორციელებული აქტივობების ანგარიში და სამომავლო გეგმები წარადგინა. I like it.